უკანასკნელი დღეების განმავლობაში საქართველოს საფეხბურთო ნაკრების ყოფილი კაპიტანი კახა კალაძე კვლავ განსაკუთრებით პოპულარულ ფიგურად იქცა. თუმცა ამ შემთხვევაში მისი სპორტული წარმატებები, რომელთა ჩამონათვალიც მართლაც ჩამბეჭდავია, არაფერ შუაშია. კალაძის პერსონისადმი ინტერესის მიზეზი ამჯერად იტალიაში მიმდინარე საფეხბურთო სკანდალს და მის პოლიტიკაში წასვლას უკავშირდება. ყველა ამ საკითხზე მატრიცაში კახა კალაძე. საღამოშიდობისა კახა, მადლობა რომ მოხვედით. Первый კითხვა ბოლო ინფორმაციას უკავშირდება, რომელიც ეგრეთ წოდებულმა ნაციონალურმა არხებმა გაავრცელეს. მეცადე ამის მოძიება, თქვა, ბეჭდური ფორმით, მაგრამ ვერ აღმოაჩინე. ამბობენ, რომ იტალიაში, მილანში თქვენი ბინა პოლიციამ გაჩხირა. თუ დასტურდება, მივესალმები თქვენ თანამაყურებელს და თქვენთან პირველად თავარ გადაცემაში ეთერში, ტელევიზიაშიც პირველად თავარ თუ მინდა მოგილოცოთ. მადლობა. და იმედია, რომ ყველაფერი გაშუქდება ობიექტურად, რაც ხდება ჩვენ და სამსუხაროდ რა რეალობაც გვაქვს დღეს. რაც შეეხება დასმულ კითხვას, მართლაც ძალიან დიდი სკანდალია იტალიაში ამ საფეხბურთო თემებთან დაკავშირებით და იქ ფიგურირებს ჩემი გვარიც, მაგრამ არა ისე, როგორც ამას გადმოცემს. ბინა გაჩხრეკეს თუ არა? ბინას რაც შეეხება, მაგას გაჩხრეკასაც ვერ დავარქმევდი. იყო ორი ადამიანი მისული, რომლებმაც მოითხოვეს ჩემი პირადი კომპიუტერი და ის კომპიუტერი აიღეს უპრობლემოდ, არანაირი პრობლემა არ ყოფილა მისი. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ამას და ვამბობ კიდე, თუ საჭიროება მოითხოვს, მე მზად ვარ ნებისმიერ დროს ჩავფრინდე იტალიაში და ყველა იმ კითხვას გავცე პასუხი, რა კითხვაც ექნება სამართალდამცავს, მაგრამ არ ითხოვს ის ხალხი ჩემწასვლას და აქ ამ ზოგიერთ ნაციონალურ ხალხს ძალიან უნდა რომ დამიბარონ და ჩავიდნენ, მაგრამ თუ იქნება ამის მოთხოვნაც, მე მზად ვარ კიდევ ერთხელ მეორებ ნებისმიერ დროს ჩავფრინდე და აქვე მინდა მოგაწოდოთ ორი ძალიან საინტერესო მასალა. ერთი არის პროკურორის განცხადება, თქვენ ამას დაგიტოვებთ, რომელიც აცხადებს, რომ კალაძე არაფერ შუაში არ არის ამ სკანდალთან დაკავშირებით. მეორე მასალა გახლავთ, ესეც ძალიან ახალია, სულ 2 საათის წინ მომაწოდეს ჩემმა ადვოკატებმა. ეს არის იმ ადამიანის დაკითხვის ოქმიდან ამოღებული, რომელიც იყო ჩემთან საუბარში, სატელეფონო საუბარში, კი, კარებთან საუბარში, რომელიც ისიც ადასტურებს, რომ ეს იყო ნამდვილად ან ჩაულებრივი კარების კარებზე და მარმარილოებზე იყო საუბარი. ეს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და ალბათ ის ადამიანები, ვინც გამიწაკითხო, გამიჭირდება იტალიური ენა თქვენ საკითხს. საქართველოს შეღა ბევრია განათლებული ადამიანები, ვინც იტალიურს დაგვიჭირდება. რატომ გონიათ მაშინ, რატომ არის ესე აგორებული ეს თემა? რატომ ყველა საინფორმაციო გამოშვება, ხა იწება ვერ ვიტყვი, მაგრამ ყველა საინფორმაციო საქართველოში, საქართველოში ძალიან პოპულარული თემა გახდა. ზოგიერთი ტელევიზიის საინფორმაციო აშუქებს ამას, ისე როგორც მათ უნდათ. მაგალითად, 2 დღის წინ საშინელი სიუჟეტი გააკეთა რუსთავ მოურმე, ამას არ მალავდა, ღიად ვამბობ. ძალიან ცუდია, რომ პროფესიონალი ადამიანები ასე იქცევიან, მაგრამ ნუ დღევანდელი რეალობა ჩვენ ქვეყანაში ასეთია და ასეთ ცხოვრებაში გვიწევს ცხოვრება, მაგრამ ყველა მინდა დავამშვიდო, რომ ძალიან მალე ყველაფერი დალაგდება. ანუ ეს არის წმინდა თქვენი პოლიტიკური აქტივობა. ყველას დაუბრუნდება თავის სახე, ყველაფერს მიეცემა თავის, ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი და ქართველი ხალხი გააგრძელებს ღირსეულ საქართველოში ცხოვრებას, იმიტომ ქართველი ხალხი ვართ ღირსეულები და დღეს იმ პოლიტიკან გამომდინარე, რა პროპაგანდასაც ჩვენი ხელისუფალი ეწევა, ყველაფერი შეგვირაცხეს, ყველაფერი წაგვართვეს, ყველაფერი გაგვინადგურეს, ტრადიციები. ქართველი ადამიანი, ქართველი ხალხი ყველაფერს მოითმენს, ყველაფერს მოთმენა შეუძლია. უბრალოდ ერთი რაც არის, რაც ვერ შეძლეს და იმის გაკეთებაც უნდათ, სულში ჩაფურთხება, ამას ნამდვილად ვერ მოითმენს. ახლა რატომ, აი ესეთი პირდაპირ მინდა კითხოთ, რატომ აიტკივეთ, აუტკივარი თავი? ეყავით თქვენთვის იტალიაში. პოპულარული ადამიანი იყავით საქართველოსშიც, იტალიაშიც. კარგი ფეხბურთელი ხართ, იყავით, ესე უნდა თქვა, აღარტანში იყავით. კარგი ბატონო, წარმატებული ბიზნესი გაქვთ. და უცებ აი დაიწყო საუბარი, კახა კალძე არის კრიმინალი, აქამდე რუსთავი როსაც უყვარდით, იმეცაც უყვარდით, კავკასიასაც უყვარდით. არა, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვია, ბოლოს წლების განმავლობაში რუსთავი ორი იქნება ის იმ, ნუ იმ ტელევიზიები მაქსიმალურში, რომელიც ნაციონალურ, ასე ვთქვათ, ნაციონალურ არხებს წარმოადგენს. თუმცა მეტნაკლებად ნეიტრალურები მაინც იყვნენ, ახლა კრიმინალობაში არ გადაშაულებდნენ. ყოველთვის ცდილობდი ჩემი აზრით დამეფიქსირებინა, რაც კარგი ქვეყნა კეთდებოდა ქვეყანაში იმასთან დაკავშირებით და რაც არ მომწონდა და რაც ცუდი იყო, მაგრამ უკვე ყველა დაიღალა საქართველოში, ყველა დაიღალეთ, არ შეიძლება, ყველაფერი პოლიტიზირებული გახდა, სპორტი, თეატრი, მედიცინა, ყველაფერი რისი პოლიტიზირებაც შეიძლება და ყველაფერი გააპოლიტიზირებს და ყველანი დაღლილებიათ საქართველოს მოსახლეობას.
Aev Sofia, amdeni usamartlobit, amdeni siduchirit, amdeni siborotit, amdeni tkhuilit, amdeni dapirebebit, uazro dapirebebit, rats, ძირითადად გამოიყენებენ ამ წინა საარჩევნო კამპანიისთვის. ყველა დავიღალეთ რა, ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს, უნდა დამთავრდეს და ქართულ ხალხს უნდა დაუბრუნდეს ღირსება. და ეს ასეც იქნება, ძალიან მალე ეს რეალობა იქნება ქვეყანაში. ოქტომბერში არჩევნებია, ჩვენ ამ არჩევნებისთვის ვემზადებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს უკვე ქართულ ხალხს გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ყველა მიცის, რომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. Ანუ მე რო კახაკალაძე იმიტომ დაუპირისპირდა ხელისუფლებას, რომ მას რაღაც პირადი წენა აქვს, საუბარი არის თქვენს პროექტთან დაკავშირებით არსენალზე. აა პროექტი არანაირ კავშირში არ არის. ჯარიმებზე, რომლებიც მე დაგაკისრეს და თქვენ ადამიანურად დაიბუტეთ, გეწყინათ და აბრაზდეთ. ანუ ყველაფერი აბსურდია, ხა მე ძალიან კარგად მესმის თუ საიდან მოდის ეს ყველაფერი, ეს ინფორმაციები, მე არანაირი წენა, არანაირი ჯარიმები არ ყოფილა, ეს ისევ მათი მოგონილია მხედველობაში მაგ ეკონომიკის სამინისტრო თითქოს და რაღაც ჯარიმები, მაგრამ ჯარიმები აქეთ დააქვთ გადასახდელი, ესეც ძალიან მალე ყველაფერი ეგეთ მოტივია გაბრაზების, ფული თუ გეკუთვნის და არ გაზრდება. არა, ესეც გაკო, არა, საქმე არ არის მისული ლონდონის არბიტრაჟამდე, მაგრამ პირადზე აქ არაფერი შუაში არა, ჩემი პირადი, ჩემი ყველაფერი ღირსეული, ღირსება არის, ჩემი ქვეყანა, ჩემი ხალხი. ეს არის რაც მე მამოძრავებს ამ ყველაფრისთვის და რამაც ეს გადაწყვეტილება მიმაღებინა. მე არ არის რომ აი გავიღვიძე და აი უცებ მივიღეს გადაწყვეტილება, რომ სპორტ შევეშვა და ჩავერთო ვიდგეიქ, სადაც ქართველი ხალხი. ეს უკვე წლების მანძილზე, წლებია უკვე მე ჩემ აზრს გამოვთქვა და გამოვთქვის რაც მტკივა, რაც მტკივა ქართველ ხალხს, ჩვენ საზოგადოებას და ამასთან დაკავშირებით მე უკან არაზრდოს დამიხევია, ყოველთვის ვცდილობდი მეთქვა ის სიმართლე, ის რეალობა, რაც ეს ჩვენთან ხდება. რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ თქვით, რომ ალბათ როდესაც სპორტს თავს დაანებებთ, ახალგაზრდა იქნებით, იმიტომ რომ სპორტი მაინც ახალგაზრდული ასაკის მოქმედებაა, ახალგაზრდული ასაკში არის და არ გამურიცხავთ, რომ პოლიტიკაში წახვიდეთ, თუმცა ჯერ ამისთვის უნდა ისწავლოთ. ზუსტად ესეთი ფრაზა იყო. ეხლა ესე უცებ ჩაერთეთ, თუ ისწავლეთ პარალელურად და ჩვენ არ ვიცით ისე. არა, როგორ არის ეხლა დღეს რასფეროშიც ვარ, რასფეროშიც ვიყავი, ეხლა პოლიტიკა ძალიან კარგად მოგეხსენებათ, არ არის მარტო, რომ პოლიტიკაში არის სხვადასხვა მიმართულებები. ეს მიმართულები რა მიმართულებაშიც მე ვარ, ის ძალიან კარგად ვიცი. წლებია მოღვაწეობ მიმართულებაში, სპორტი მაქვს ხელოვნებაში. ასე რომ ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ. სწავლას რაც შეეხება, მე ნამდვილად არ მეტაკილება რა ვთქვა, მე ვსწავლობ ეხლაც, ვსწავლობ იმ ადამიანებისაგან, რომლებიც ჩვენთან გუნდში არიან, ძალიან წარმატებული ადამიანები არიან თავიანთ სფეროებში, ძალიან ბევრი წარმატებული პოლიტიკოსიც გვყავს. ვარ იმ ადამიანის გუნდში, მე მხედველობაში ხმავს ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის და ასევე ძალიან ბევრს გააკეთებს მომავალში. მე როდესაც შევიტყვი ის მასშტაბები, რაც ადამიანს ამ ადამიანს ჰქონდა გაკეთებული მხედველობაში, მაქვს საქველმოქმედო შემოწირულობები, ის მასშტაბები როდესაც გავიგე, აღფრთოვანებული დავრჩი, ნამდვილად არ მოველოდი. ასე რომ იმ ადამიანების გვერდით ყოფნა, რომლებიც დღეს ჩვენ გუნჩია, მე ნამდვილად მივესალმები და ეს ჩემთვის დიდი პატივია. კახა, სულ ორი დღე დარჩა მაჟორიტარი დეპუტატების დასახელებისგან, მაგრამ უკვე ძალიან აქტიურად მიდის საუბარი, რომ თქვენ იქნებით ქართული ოსების მაჟორიტარი დეპუტატი სამტრედიაში. შეგეძლოთ ძალიან ხშირად მიდის საუბარი ამასთან დაკავშირებით, იყო საუბარი ვაკეზე, სამტრედიაზე, კრწანისზე, გლდანზეც გავიგე. მაგრამ ამ მომენტისთვის კონკრეტულად მაგრამ ზოგადად მაჟორიტარი დეპუტატის სავარძლისთვის ბრძოლას აპირებთ. არა, ფიქრობთ ამას? სავარძლისთვის ბრძოლას ნამდვილად ვერ გეტყვი, მე მზად ვარ იმისთვის, ვიბრძოლო იქ, სადაც ჩემ გუნდს დაჭირდება, ჩემ ხალხს დაჭირდება, ჩემ ქვეყანას დაჭირდება. ამისთვის ნამდვილად მზად ვარ. ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული, სად მოვდიოდი, რისთვის მოვდიოდი, ვის წინააღმდეგ მოგვიწევდა ბრძოლა, ეს ყველაფერი ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული და ყველაფრისთვის ზატავა. არა, მე ამ შემთხვევაში ცოტა სხვა საკითხი მაინტერესებს. თქვენ ძანით, რომ თქვენ სპორტში ერკვევით, რა თქმა უნდა, თავისთავად ძალიან თელი ცხოვრება სპორტში ხარ და ბევრად მეტი იცით სხვა ადამიანებზე, ფეხბურთზე მაინც კონკრეტულად, ეხა ვილაპარაკებთ ბობსლეიზე. სხვაზე მეტი ვიცი, მაგას ეხა არ ვიცი, ძალიან თავისკება რომ მივიდეს, მაგრამ ბევრი რამე ვიცი.
ძალიან პოპულარული ადამიანი ხარ საქართველოს. რასაუბრები ინსინუაციები იყოს იმასთან დაკავშირებით, რაღაც ბევრ დეტალებთან დაკავშირებით, პოპულარობა გაქვთ, მოდი ამაზე შევთანხმდეთ. დიდი შანსიც გაქვთ რომ პარლამენტარი გახდეთ. როგორ წარმოგიდგენია თქვენი თავი პარლამენტში? პარლამენტი მაინც რაღაც სხვანაირი დაწესებულებაა იდეაში, კანონშემოქმედებითი, უნდა წეროთ, უნდა იკითხოთ, უნდა რაღაც ინიციატივებით გამოხვით. არა მარტო სპორტზე, პარლამენტი ხომ მარტო სპორტს არ წყვეტს. საბოლოო ჯამში მათ შორის აი კონსტიტუციასაც გადააკეთებენ, გადმოგვიგებთ. ასე ვიტყოდი რა, რაც შეეხება მაჟორიტარ დეპუტატობას, რაც თქვენ ბრძანეთ და რა კითხოთ და ასვითო. მე ამის შემოთავაზება მქონდა, ეს იყო 2008 წელს, ეს მქონდა ნაციონალური პარტიისგან მქონდა ასეთი შემოთავაზება, რომ გამხდარიყავი საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი. ამასთან დაკავშირებით ძარებიც გაკეთდა საქართველოდან, მაშინ მე მილანის ფეხბურთელი ვიყავი, მაგრამ ჩემგან მიიღეს უარი. რატო მიიღეს უარი? ხო, მე ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული თუ რამდენი შრომაა საჭირო, როდესაც ხარ დეპუტატი, როდესაც რომელიმე რაიონის, რომელიმე ქალაქის დეპუტატი ხარ. ის ყველაფერი, ის გაჭირვება, რაც იმ ადამიანებს გაჭირვება იქნება, დალხინება იქნება, იქ უნდა იყო, ფიზიკურად უნდა იყო. მე ასე წარმომიდგენია და ასე მესმის, რომ აღმოფხვრა ის პრობლემები, რა პრობლემებიც იმ რაიონს იმ ქალაქსა. ზემდში ფათეგრი არ არის, აი ახაც ის არის. პარლამენტი ბევრად უფრო მეტია ვიდრე თქო კონკრეტული რაიონი. კონკრეტული რაიონის პრობლემები ალბათ მაინც მუნიციპალიტეტი უნდა იყოს დაკავებული. კი, არ მე ხელობაში მაგ მაჟორიტარ დეპუტატებზე იყო საუბარი და მაგასთან დაკავშირებით ამაკ ეს აქცენტი გაკეთებული და ჩემგან მიიღეს უარი, რატო იყო ხა ეს უარი მიიღებული? ხა როდესაც სპორტით ახარ დაკავებული, ფეხბურთს თამაშობ, იტალიაში ხარ, ჩემი მხრიდან ეს იქნებოდა შეურაცხყოფა ამ მრჩევლის, თუ გინდა საზოგადოების არ იქნებოდა. პარლამენტარი ფეხბურთელი საერთოდ საინტერესო. არა მგონია რომ რაღაც ისეთი ჩემი მხრიდან ნამდვილად არ იქნებოდა ლამაზი და წარმოუდგენელი იყო და ეხლა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე სპორტს დავანები ამასთან დაკავშირებით განცხადებაც გავაკეთე წამოვედი სპორტიდან, ფეხბურთიდან და ფაქტიურად პირველი ნაბიჯებია პოლიტიკაში ხა იმასაც ვერ დავიკვეხნი რომ რაღაც დიდი პოლიტიკოსი ვარ თქო ან ძალიან გარკვეული და ჩახედული ვიყო პოლიტიკაში, მაგრამ ვისწავლი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენ გუნდში ძლიერი სპეციალისტი და ასე რომ არანაირი პრობლემა არა. ეკია რეიგანი ბოლო-ბოლო მსახიობი იყო და მთელი ეტაპები გაიარა მან მსახიობთა ძალიან საინტერესო ისტორია და ასე რომ არანაირი პრობლემას ვერ ხედავ. ძალიან დიდი მადლობა კახა მოგზაურობისთვის, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და წარმატებას. იმედი მაქვს რომ ეს საფეხბურთო სკანდალი იტალიაში ისე დასრულდება როგორც თქვენ ბრძანებთ, იმიტომ ძალიან გულდასაწყვეტი არის საერთოდ ისაც ხდება, იმიტომ რომ ძალიან ცუდია ნამდვილად და მე ვიტყოდი ერთს რომ ამ სიბინძურესთან თუ ვინმეს კავშირი აქვს ნამდვილად ყველა პასუხი უნდა აგოს და ცუდია რომ სპორტში, იმიტომ ახალგაზრდები მოდიან, ბავშვები მოდიან. მე ამის ნახვა არ არის ასე ამ ძალიან ცუდია. გამოცხადებას არ გულისხმობ, თუ ვიერაც დაკითხეს დღეს როგორც აღმოჩნდა. კი, ძალიან ბევრი პოპულარული ფეხბურთელი სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო კახ კალაძე.